არა იშვიათად თვით მართლმადიდებელი ქრისტიანიც, რომელიც ვერ არის გაცნობიერებული, იმგვარად მოქმედებს და ისეთი სახით აღავლენს თაყვანისცემას, რომ ის მართლაც ემსგავსება კერძთაყვანისმცემლობას. როცა შენ ხატს გააღმერთებ, ბუნებითი ღმერთი სტოლფასი ხდება შენთვის. ეს რა თქმა უნდა კერძთაყვანისმცემლობაა. როდისაა ჭეშმარიტი თაყვანისცემა ხატისადმი, ჯვრისადმი, სხვა სიწმინდეებისადმი? ავიღოთ მაგალითად ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატიც შეგვიძლია ავიღოთ, რა თქმა უნდა, მაგრამ ავიღოთ მაგალითად წმინდა გიორგის ხატი. როდის არის წმინდა გიორგის ხატისადმი კონკრეტული ნიმუში ავიღოთ ვინმე მავანის თაყვანისცემა, კერძთაყვანისმცემლობა და როდის არის ჭეშმარიტი საეკლესიო მაცხოვნებელი თაყვანისცემა. მაცხოვნებელი და საეკლესიო და მართლმადიდებლური თაყვანისცემა არის მაშინ, როდესაც მე ვხედავ წმინდა გიორგის ხატს, ვხედავ ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატს და ამ ხატზე ვეთაყვანები უშუალოდ იმ გამოსახულებას. ანუ ჩემი თაყვანისცემითი აღქმა, ჩემი სულიერი ხედვა ხატისგან აუცილებლად მაღლდება იმ პიროვნებამდე, რომლის ხატიც ის არის. ანუ წმინდა გიორგის ხატის თაყვანისცემისას მე ჩემი სულიერი ხედვა უნდა ავამაღლო თავად წმინდა გიორგიმდე. ამ ხატში ის უნდა გამჭვრიტო. ეს გამოსახულება მისია, რაც ამ ხატზეა და შესაბამისად ამ გამოსახულებაში სწორედ მას ვჭვრეტ. ხატიდან ვამაღლებ ჩემს ხედვას არქეტიპამდე, პირველ სახემდე, რომლის გამოსახულებაც არის ამ ხატზე. მაგრამ იქაც თუ შევჩერდი, მაინც კერძთაყვანისმცემელი ვიქნები. <clears throat> ანუ ავამაღლე რა ჩემი სულიერი ხედვა წმინდა უშუალოდ იმ პიროვნებამდე, რომელიც წმინდა გიორგი არის, ავამაღლე თვით ყოვლადწმინდა ღვთისმშობლამდე, რომელიც წვერვალზეა ქმნილებისა თავისი გამღვთობით, იქაც არ შეიძლება ჩვენი სულიერი ზეახსვლითი ხედვა შევაჩეროთ. აუცილებლად მათგან თავად ყოვლადწმინდა სამებამდე უნდა ავამაღლოთ ხედვა და გავჭვრიტოთ, რომ რასაც ყოვლადწმინდა ღვთისმშობელში ვეთაყვანებით, რასაც წმინდა გიორგის პიროვნებაში ვეთაყვანებით და ნებისმიერ სხვაში, ეს ყველაფერი ის საღვთო ღირსება, რაც მათშია დაუნჯებული და ისინიც თაყვანსაცემნი არიან, იმიტომ რომ გახდნენ ჭურჭელნი ამ სიწმინდისა. ანუ როცა ჩვენ ერთს ვამბობთ, რომ ყველა წმინდანში, ყველა სიწმინდეში მხოლოდ ისაა თაყვანსაცემი, რაც ღვთისგან, რაც ღვთისეულია მათში, მეორე უკიდურესობაში არ უნდა ჩავარდეთ და უბრალო მექანიკურ გამტარებად არ უნდა წარმოვიდგინოთ ეს სიწმინდენი და წმინდანი. ეს მეორე რა არის? ის მათ თავისი მოღვაწეობითი დამსახურება აქვთ, იმიტომ რომ გახდნენ ჭურჭელნი ამ სიწმინდისა. ყველა ვერ გახდება ჭურჭელი სიწმინდისა. შენ უნდა იღვაწო, შენი თავი განიწმინდო, რომ სიწმინდის დამტევი გახდე..